მოგესალმებით და ყველას მინდა შევახსენო რომ დღეს განზრახულია საქართველოს პარლამენტის შეკრება უკრაინის უკრაინელი ხალხის მხარდასაჭერად და აგრესორის რუსეთის ქმედებების ცალსახად დასაგმობად. ესა საგანგებო სხდომის მოწვევის მიზეზიც, მიზანიც, ამოცანაც. Სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ უმრავლესობის მხრიდან ცდელობებს რომ ტრადიციულ შიდა პოლიტიკურ დაპირისპირებად გადააქციონ დღევანდელი დღე და ძალიან მარტივ საკითხზე, რომელზეც ყველანი ერთად ვთანხმდებით, ერთად ვერ შევძლოთ საქართველოს სახელმწიფოს სახელით პოზიციის დაფიქსირება. Მე დღეს მოვისმინე განმარტება იმის შესახებ, რომ თურმე მათ გადაწყვეტილი აქვს საერთოდ რეგისტრაციაც კი არ ჩაატარონ პარლამენტის წევრების. Მე მიუმართავ პარლამენტის თავმჯდომარეს, უმრავლესობის ლიდერებს, მათ იურისტებს, ვაიცი პოლიტიკურ ლიდერებს, ჯერ კიდევ აქვს დრო დაახლოებით 9:30 საათი. ცოტა არ იყოს გონს მოეგონ, რასთან გვაქვს საქმე. და უნებურად თუ შეგნებულად არ ჩაიდინონ ისეთი რამ, რაც არავის არ ჩაუდენია საქართველოს პარლამენტარიზმის ისტორიაში. Კერძოდ რა? Ამ საკითხებს აწესრიგებს საქართველოს კონსტიტუცია, რომელშიც წერია, რომ რიგარეშე სხდომის მოწვევა, ეს არის უფლება პარლამენტის წევრების და პარლამენტის თავმჯდომარის. გუშინ ჩვენ პირველ რიგში პარლამენტის თავმჯდომარეს მიუმართეთ, რომ მას გადაედგა ეს ნაბიჯი, როცა მან უარი თქვა, მერე მიუმართეთ პრეზიდენტს. პრეზიდენტმა კონსტიტუციის საფუძველზე გამოსცა აქტი, რომელშიც წერია, რომ სხდომა მოწვეულია დღეს კონკრეტული დღის წესრიგით. Ეს არის სახელმწიფოებრივი კონსტიტუციური პროცედურა და არა ვინმეს მოწონს არ მოწონს, იწილო ბიწილო იქ მივალ არ მოვალ თეატრში წავალ და რა ვიცი არ დავესწრები. Ეს არის სახელმწიფოებრივი ორგანოების კონსტიტუციური საქმიანობის პროცესი, რომელიც შემდგომ უკვე რეგულირდება პარლამენტის რეგლამენტით, სადაც წერია, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ვალდებულია გაუძღვეს მოწვეულ სხდომას, ჩაატაროს რეგისტრაცია ან ეს მოვალეობა გადასცეს რომელიმე მოადგილეს. Მერე რეგლამენტი ითვალისწინებს საკითხს იმის შესახებ, რა ხდება თუ რეგისტრაციაზე აღმოჩნდა, რომ პარლამენტში საჭირო რაოდენობაზე ნაკლები წევრები არიან. 15 წუთში კიდევ ერთხელ ტარდება რეგისტრაცია. Მერე 45 წუთში კიდევ ერთხელ ტარდება რეგისტრაცია და თუ აღმოჩნდა, რომ პარლამენტის წევრები არ არიან, ძალით მას აქ ვერავინ ვერ შემოიყვანს, მაშინ სხდომა გამოცხადდება ვერ შემდგარად. Ყოველგვარი სხვა ცდელობა, რომ ან დარბაზი არ გააღონ, ან პარლამენტის თავმჯდომარემ თავისი კონსტიტუციური და კანონიერი უფლება მოვალეობა არ შეასრულოს, ან მის მოადგილეს არ დაავალოს ამ პროცედურების ჩატარება და გვითხრან, რომ მათ იციან, რომ უმრავლესობა არ ესწრება სხდომას, არაპირებს და ამიტომ თვითონაც არ შეიწუხებენ თავს, ეს არის უხეში დარღვევა კონსტიტუციის, რეგლამენტის, კანონის და საერთოდ პარლამენტარიზმის ელემენტარული საკითხების. Აქვე გეტყვით, ეს არაა პირველი შემთხვევა, როდესაც პრეზიდენტის მიერ მოწვეულ საგანგებო სხდომაზე უმრავლესობა სხვა აზრისაა და არ სურს მასში მონაწილეობის მიღება. Ასეთი რამ მოხდა 2013 წლის პარლამენტშიც. მაშინ რა გაკეთდა? Მე პირადად პარლამენტის თავმჯდომარე ჩავედი ქუთაისში, სადაც ეს სხდომა იყო მოწვეული, დავიკავე ჩემი ადგილი, ჩავატარე რეგისტრაცია იმდენჯერ, რამდენჯერაც კანონი მავალებდა. Მე ვერ უზრუნველყავი ჩემი კოლეგების უმრავლესობიდან იქ დასწრება, სხვადასხვა მოტივები იყო, მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარემ და საერთოდ ყველა, ვინც სახელმწიფო თანამდებობაზეა, კარგად უნდა გაიაზროს, რომ ის მთელ ქვეყანას ემსახურება. ბატონი პაპუაშვილი ჩემი თავმჯდომარეცაა და ჩემი უფლება, რომ დღეს მოწვეულ სხდომაზე მე შევძლო შესვლა და მქონდეს მცდელობა, რომ სხდომა ჩატარდეს, მან უნდა უზრუნველყოს პირველ რიგში. Და მან არ უნდა უზრუნველყოს პირველ რიგში მისი პარტიის პოლიტიკური ამოცანები, რომელიც მათ შეუძლია შეასრულონ და ამაზე პოლიტიკურად აგონ პასუხი. Სანამ ვსაუბრობდი, 25 წუთი დარჩათ მათ იმისთვის, რომ გადაიკითხონ კონსტიტუცია, რეგლამენტი, ელემენტარული საღი აზრი და ამ დარბაზში გაიმართოს ის პროცედურები, რაც დადგენილია კანონით. რაც შეეხება იმას, ისინი მოვლენ თუ არ მოვლენ და ამის პოლიტიკურ შეფასებებს, ამაზე მოგვიანებით მოგახსენებთ. მე მაინც მინდა კიდევ ერთხელ, აი 25 წუთის განმავლობაში, კონდეს იმედი, რომ საქართველოს პარლამენტი მოახერხებს ელემენტარულ რამეს. სახელმწიფოს და ქართველ ხალხს წარმოაჩენს სათანადოდ უკრაინელი ხალხის და უკრაინის დასაცავად, იმიტომ რომ ესაა საქართველოს დაცვაც.
ხატონ დავით უკრაინაზე რომ უკრაინის ვითარება რომ შეაფოს და მსოფლიოს რა შეუძლია ცით მე ძალიან მიჭირს კომენტარი ისეთ განცხადებებზე რომლებიც სრულიად გასულია კონსტიტუციური და პოლიტიკური აზროვნების მიღმა, სახელმწიფოებრივი აზროვნების მიღმა. Კი, მე მეც მოვისმინე, რომ რა უნდა ვკითხოთ მთავრობას, საქართველოს თავდაცვიანების თავობაზეო, რა გვეტყვისო, რომ არ არის თავდაცვიანი. ესე ამ ლოგიკით არც სანდაცვის მინისტრს უნდა ვკითხონ, ზათვარ თუ არა კოვიდისთვის, არც სოფლის მეურნეობის მინისტრს ზათვარ თუ არა შერთველისთვის. აბა ხო არ იტყვის, რომ არ ვარ მზათო? Anu, am doneze ari gakotrebuli argumentatsia saxelisufnebo gundis, mara akhla mains, rodesas mteli msoplios tsinashe, qvela eri, qvela saxemtsipo ikaveps pozitsias ragatsa sibnelesa da sinatles shoris, ikneb rogorme SSS gaugebrob amovtsurot. Chven gushi bevri dro davkharjet, sanam ak davdgebodit, rom molaparakebis gzit da shevtakhvebuli qavit am qvelaperze, shevtavazet teksti mat moetanat rezolutsiis ავიღეთ გარანტიები, რომ არანაირი სხვა თემატიკა პირდაპირ თუ არაპირდაპირ ამ სხდომაზე არ შემოვიდოდა. Ну, მაგრამ ხო, მათ მოტივაციაზე ცოტა მიჩნევს.